და დღის სხვა სიახლეების ეწოლა კარდაკარის მონაწილეებზე თავს დაესხნენ ნანა გურამაშვილსა და ანა ბენაშვილს, რომლებიც ქართული ოცნებიდან კარდაკარის პროექტზე მუშაობენ. ინციდენტი სიღნაღის რაიონის სოფელ ბოდბეში მოხდა. ამ დრომდე დაუდგენელი პირები პროექტის მონაწილეებს საცხოვრებელ სახლში შეეჭრნენ და მოსახლეობის აღრიცხვის დროს ქართული ოცნების ემბლემიანი მაისურებით სიარულის გამო პარტიის აგიტაციაში დაადანაშაულეს. უცნობებმა კარდაკარის მონაწილეებს სურათებიც გადაუღეს. კითხვაზე კანონის რომელი მუხლი დაირღვა, რომელ ორგანიზაციას წარმოადგენდნენ თავდამსხმელები, გურამაშვილმა და ბენაშვილმა პასუხი ვერ მიიღეს. ნანა გურამიშვილი ამბობს, რომ ინციდენტის შემდეგ ადგილზე სოფლის რწმუნებული უბნის ინსპექტორთან ერთად მივიდა და კარდაკარის მონაწილეები უცნობების დასადგენად სოფლის ტერიტორიული ერთეულის შენობაში წაიყვანეს. თუმცა სოფლის რწმუნებული მომხდარს უარყოფს და მეცხრე აქტთან კომენტარს საერთოდ არ აკეთებს. დიოდი ნანული გურამიშვილის სახლში, ამ დროს შევამჩნიეთ გამგებლის მანქანა და მიახამე დავაფიქსირე, რომ მოდიოდი ქართული ოცნების მაისურით და მოიყოლა რამოდენიმე პიონება. დაგვიწყეს პირდაპირ გამოკითხვა და დადანაშაულება იმაში, რომ ჩვენ რადგან გვეცვა ქართული ოცნების მაისურები, ამით ვარღვევდით კანონს. ჩვენ დაჟინებულ მოთხოვნაზე თუ ვინ იყვნენ, მათ დაასახელეს, რომ იყვნენ ახალი არასამთავრობო ორგანიზაციიდან, მაგრამ არ დაუკონკრეტებიათ კერძოდ რომელი ორგანიზაციიდან. მე იმას არ ვიცნობ ვინ არის და არც ვიცი არაფერი. მე მეტყველებ ფერას იმ ძიგის.